თამაშების ადაპტაციების მიმართ ნამდვილად არაფერი მაქვს საწინააღმდეგო, უფრო მეტიც, პირადად მეც გადავცემდი სტუდიას იმ თამაშების სიას, რომელთა ფილმად ქცევას და ჩემთვის საყვარელი პერსონაჟების გასაოცრებაც მესიამონებოდა. მაგრამ ბოლო წლებში თამაშების მიხედვით შექმნილი პროექტები უშემინერ ძალიან თვალშისაცემ და ყურადღება გასამახვილებელ შეცდომას. ხშირად ისინი ინფორმაციას პერსონაჟების მოტივებზე, ვინაობაზე, მიზნებს და წარმომავლობაზე არასაკმარისად აწვდიან მაყურებელს, რაც ბუნებრივია უარყოფით დამოკიდებულებასა და ემოციებს აღძრავს ჩვენში. ჩვენ ხედავთ ყველა პერსონალს, მაგრამ ხშირად გაურკვეველია, თუ რატომ ხდება ამდენი ადამიანის მკვლელობა, ვინ არიან მთავარი გმირის ირგვლივ მყოფი პერსონაჟები და საერთოდ რა ხდება. თითქოს სტუდიები იმის იმედზე არიან, რომ მაყურებლები თამაშებში მოთხრობილი ისტორიით იხმძღვანელებენ და არ დასჭირდება ზედმეტი ინფორმაციის მიწოდება. მაგრამ ეს არ არის ასე. ნახოთ ჩვენმა დღევანდელმა პროექტმა როგორ გაართვა ამ პრობლემას თავი და რა შესთავაზა მაყურებელს. გულახდილი ვიქნები და ვიტყვი, რომ სონიკის გულშემატკივარი ბავშვობაში დიდად ნამდვილად არ ყოფილა. შესაბამისად, ამ პერსონაჟის შესახებ ფილმის გამოშვებას არ შეუხედროა განსაკუთრებულად უარყოფითი ან დადებითი განწყობით. ეს ყველაფერი ალბათ მაინც იქიდან იყო გამოწვეული, რომ ზუსტად ვიცოდი რა მოლოდინები უნდა მქონოდა ფილმის მიმართ, რათა შემდეგ იმედგაცრუება არ შემრჩენოდა ხელში. გამოსვლიდან დიდი ხნის შემდეგ როგორც იქნა ფილმი ნახე, ამიტომ დღეს გთავაზობ ჩემს აზრებს 2019 წლის პროექტზე მსხარბი სონიკი. თავდაპირველად მოდი დავიწყოთ საერთოდ პირველი ტრეილერის გამოსვლით. ფილმის პირველმა ტრეილერმა დიდი პრობლემები შეუქმნა სტუდიას, უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, ხალხის უკმაყოფილება იმდენად დიდი, მკვეთრი და კატეგორიული იყო, რომ ერთი დაფიქრება ისიც კი ვიფიქრე, პროექტს გააუქმებენ თქო. მთავარი პრობლემის საგნად იქცა თავად სონიკის ვიზუალი, რომელიც არ შეესაბამებოდა მოცემულ პერსონაჟს. ალბათ ბევრმა თქვენგანაც გამოთქვა თავის დროზე პრეტენზია და ისურვა ამ სუპერგმირის ვიზუალის შეცვლა. და მოხდა ის, რაც ხდება ძალიან იშვიათად. სტუდიამ გაითვალისწინა ფანების მოთხოვნა და კრიტიკა. გამოუშვა მეორე ტრეილერი, რომელსაც უკვე გაცილებით დახვეწილი გარეგნობით წარგვიდგა ბავშვების საყვარელი პერსონაჟი. სტუდიამ გამოავლინა ძალიან დიდი პატივისცემა მაყურებლებისადმი და მე მგონი შესაბამისადაც დაუფასდათ, რადგან სონიკს ნამდვილად არ მოჰყვა საბოლოო ჯამში ცუდი გამოხმაურებები. ახლა რაც შეეხება უშუალოდ ჩემს აზრებს ფილმთან დაკავშირებით, ზოგადად ძალიან იშვიათად, რომ მსგავსი პროექტები დავინტერესდე ხოლმე. Ну დასამალი არაფერია იმაში, რომ სონიკი უფრო დაბალი ასაკის მაყურებელზეა გათვლილი, რომელიც საათნახევრით სტუმრობს დარბას, რომ ცოტა გაერთოს, იხალისოს, ხასიათზე მოვიდეს და ალბათ საყვარელი პერსონაჟი გაცოცხლებული ნახოს ეკრანზე. შესაბამისად, თავის დროზე კინოთეატრში წასვლა დიდად არამდომებია, მაგრამ ახლა კარანტინის პერიოდში გამოვნახე ცოტაოდენი დრო და გადავწყვიტე, რომ მენახა. ფილმის პირველი ეპიზოდები მართლა ძალიან სასიამოვნო საყურებელია. როდესაც გვაცნობენ უშუალოდ სონიკის სამყაროს, აღწერენ ბუნებას, გვაჩვენებენ ჯერ კიდევ პატარა სონიკს და მის სამყაროს. იქაური ატმოსფერო ნამდვილად გამორჩეულად ლამაზია და განსაკუთრებით ბავშვებისთვის გასაოცარი სანახაობა იქნება ასეთი მრავალფეროვანი გარემოთი ფილმის გახსნა. მაგრამ ეს გარემო სადღაც 3 წუთში ქრება და იწყება ფილმის შედარებით, ნუ მთლად მოსაწყენი არა, მაგრამ მაინც მოსაწყენი ნაწილი, ანუ სონიკის დედამიწაზე მოგზაურობის პერიოდი. კარგი, თავდაპირველად როგორც გითხარით, ვეცნობით უშუალოდ სონიკის სამყაროს, ვიგებთ თუ ვინ არის ის, რატომ არის ის, რაც არის და რატომ უწევს ყოველთვის დამალვა. დედამიწაზე ჩამოსვლის შემდეგ ის თავად აანალიზებს, რომ მისი უდიდესი სუპერძალა ხდება მისი უდიდესი ნაკლი და საფრთხის მაგნიტი, ამიტომ უწევს გააკეთოს ის, რაც თავის დროზე უთხრეს, დაიმალოს. ადამიანების სამყაროში ჩამოსული სონიკი აბსოლუტურად უცხოდ გრძნობს თავს ყველასთან და ყველაფერთან. შესაბამისად, ამ პერიოდში უწევს ებრძოლოს ისეთ საშლო მდგომარეობას, როგორიცაა მარტოობა და მეგობრობის გარეშე არსებობა. ეს საკითხი კი მომავალში მოვლენების მთავარ წარმართულ ხაზად იქცევა და ცოტა ხანში ჩვენ უფრო უცხოდ ვისაუბრებთ. ახლა რაც შეეხება იმ პერსონაჟებს, რომლებიც სონიკთან ერთად ინაწილებენ მთავარ საეკრანო დროებს. ეს არის რა თქმა უნდა რობოტნიკი, ფილმის მთავარი ბოროტმოქმედი, ტომი, პოლიციის ოფიცერი და მისი ცოლი მედი.
მოდით ვისაუბროთ იმაზე, რაც თავიდანვე ნამდვილად მომეწონა. სამივე ძირითადი პერსონაჟის შესახებ ინფორმაციას ნუ მედის ცალკე არ თვლი, რადგან ის ძირითადად ტომთან ერთად ჩნდება ეკრანზე. ამ შემთხვევაში მხედველობაში მყავს ტომი, რობოტნიკი და სონიკი. თითოეულ მათგანს უცნობი ცალ-ცალკე, მათი ამბების ცხრობა მიდის პარალელურად. ხოლო მათი ურთიერთგადაკვეთის მომენტში ასე თუ ისე უკვე ვიცით მათი ინტერესები და მოტივები. სონიკი ჩამოდის დედამიწაზე, რათა დაიმალოს. გარდა ამისა, არ ჰყავს რეალური მეგობარი და იმის მიუხედავად, რომ მხიარული ხასიათი მუდამ თანსდევს, მაინც ცარიელად გრძნობს თავს და უნდა ურთიერთობის ჩამოყალიბება, თუნდაც მისთვის უცხო ადამიანებთან. ტომი არის პოლიციის უიღბლო ოფიცერი, რომელიც ვერასდროს ახერხებს სერიოზული საქმის მიღებას და, როგორ ვთქვა, ყველა არასერიოზულად უყურებს. ანუ რიგითი ოფიცერია, რომელიც ნაკლები გამოცდილების გამო არ არის ცნობილი და სასურველი. ეს მას პრობლემას უქმნის და ცდილობს რაიმე სერიოზულ საქმეს მოკიდოს ხელი, რათა ასეთი სახელი მოიშოროს და დასაფასებელ პიროვნებად იქცეს. რაც შეეხება რობოტნიკს, ის ჩნდება როგორც გაჯეტებითა და მრავალფუნქციური ტექნოლოგიებით დაინტერესებული მეცნიერი, რომელიც მუდმივად ეძებს სიახლეებს და გამოწვევებს. შესაბამისად, სონიკი მისთვის ახალი გამოწვევა და ახალი სამიზნე ხდება, ბუნებრივია მისი უნარებიდან და შესაძლებლობებიდან გამომდინარე. მიუხედავად იმისა, რომ ფილმის ქრონომეტრაჟი არც ისე დიდია, ის ახერხებს და დამაკმაყოფილებელ ინფორმაციას გვაწვდის სამივე პერსონაჟზე, ისე რომ გარკვეულწილად უკვე ვიცით, ვინ არიან და რა ინტერესები აქვთ. ტომი და სონიკი ბუნებრივია გაცილებით მალე ამყარებენ კავშირს და მათ ურთიერთობას პირველს ვეცნობით, რაც ცოტა არაბუნებრივად გამოვიდა საბოლოო ჯამში, რადგან ნუ ვინც ნახეთ, ალბათ მივხვდებით, რაზეც ვსაუბრობ. მათი ურთიერთობის შემდგომი განვითარებაც პრინციპში ზუსტად ისეთია, როგორცაც ალბათ თითოეული ჩვენგანი ელოდა. რა თქმა უნდა, ასეთი ჟანრისა და სტილის ფილმისგან განსაკუთრებულ სიუჟეტს და მორალს არ ველოდებით. შესაბამისად, განხილვაში არ ემინა დიდით გამომახვილო ყურადღება ისეთ დეტალებზე, რომელიც ალოგიკური იყო, ანუ აზროდ მარტივი. არ მოგატყობდა გეტყვით, რომ სონიკის პერსონაჟისგან გაცილებით მეტ სახალისო სცენასა და მომენტს ველოდი, ვიდრე ვნახე. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ვიცოდი, რომ კომედიას ვრთავდი. კომედიას, რომელსაც ორი სხვადასხვა პლანეტის წარმომადგენელი ხვდებოდა ერთმანეთს და საერთო თავგადასავალში ერთიანდებოდა. არ ვიცი მომეჩვენა თუ ნამდვილად ასე იყო, მაგრამ ბოლოს დამრჩა იმის შეგრძნება, რომ თუ კომედიის ჟანრზე იყო გამახვილებული ყურადღება, მეტის ჩადება შეიძლებოდა ფილმში. აქვე, რადგან მეტის მოლოდინზე ვსაუბრობთ, ოდნა მეც ველოდი ჯიმ ქერის რობოტნიკისგანაც. პირველ რიგში ვითვალისწინებ იმას, რომ შესაძლოა თავად სიუჟეტის სიმარტივე არ მისცა საშუალება ბოროტმაკვეც, რომ ქარიზმატულად წარმოჩენილიყო. არადა რეალურად მსგავსი ტიპის ფილმში სწორედ ქარიზმა ის, რითიც უნდა მოქიბლოს ბოროტმოქმედმა, ხო? მაშინ, როდესაც არ არის საბრძოლო სცენები, არ ფლობს განსაკუთრებულ სუპერძალებს და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ქარიზმა პირადად ჩემთან კიდევ ერთხელ ამბობ, სუბიექტური გადმოსახედიდან საკმარისი არ იყო. შეიძლება თქვენთვის უცნაური შედარება იყოს, მაგრამ ძალიან ბევრი ასპექტით მე სონიკის ფილმი ვენომს დავუკავშირე და რომ დავუფიქრეთ, საკმაოდ ბევრი პარალელის გავლება შეგვიძლია და ახლა სწორედ ამას ვაპირებ. ყავს უცხო პლანეტიდან ჩამოსული არსება, რომელიც ეძებს სტუმართ მოყარე მასპინძელს, რომელიც დედამიწაზე მის გვერდით იქნება. ყავს ბოროტმოქმედი, რომელიც დაინტერესებულია და თავადაც ჩართულია იმის კვლევის საკითხში, რაც დედამიწაზე არსაიდან გაჩნდა. უნდა მისი მოპოვება და მისივე ძალების გამოყენება. ყავს კომედიური მასპინძელი, რომელსაც უცხო პლანეტელთან სასიამოვნო და დინამიკური ურთიერთობა აქვს. ჩნდება მთავარი პერსონაჟის მეუღლე ან მეგობარი გოგონა, რომელიც მას სიტუაციის გაანალიზებას და მოგვარებაში ეხმარება. სიმართლე გითხრათ, ამის შესახებ ფილმის ყურებისას არ მიფიქრია, მისი დამთავრების შემდეგ სრულად მოულოდნელად დავფიქრდი და მსგავსები სრულად შემთხვევით აღმოვაჩინე. მაგრამ მთავარი განსხვავება მათ შორის ისო ბოროტმოქმედია. მე პირადად ვენომის ბოროტმოქმედი მომეწონა. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ მაღალი დონის ბოროტმოქმედი რიოტი არ არის, თავად მისი მასპინძელი საკმაოდ ქარიზმატული პერსონაჟია, თავდაჯერებული და მიზანდასახული, რაც სონიკში ნაკლებად იყო. და დიახ, ვითვალისწინებ ფილმის ჟანრს, რომელიც უმნიშვნელოვანესი დეტალია და ალბათ ამან გამოიწვია ჯიმ ქერისადმი ასეთი დამოკიდებულება. თუმცა ცუდი არცერთ პერსონაჟზე არ იქმნის. კიდევ ერთი კარგი დეტალი, რაც არ გამომრჩენია, ეს არის სონიკის გავლენა ფილმზე. რეალურად ის ახერხებს და შემოსვლისთანავე ყველა სცენას იპარავს, ისე რომ დედამიწასაც კი თავის სამყაროდ აქცევს, ზაბლოდ მეგობრების შეძენით, ასე თქვა, სრულყოფს საკუთარ თავს, ხდება ბედნიერი და ნამდვილად კბება თითოეული მომენტით. სონიკის კიდევ ერთი ღირებულება, რომელიც აუცილებლად უნდა აღვნიშნო, ეს არის თამაშის სტილის ფილმად ქცევა. როგორც გითხარით, მე არ ყოფილვარ სონიკის თამაშების დიდი მოყვარული, მაგრამ ფილმის ყურების დროს შეუძლებელია სასიამოვნოდ არ მოგეჩვენოთ ის გარემოებები, რომელსაც მიმდინარეობს სიუჟეტი, ის ქცევები, გადაწყვეტილებები და მოქმედებები. ამ ბოლო დროს განსაკუთრებით სტუდიებმა მოუხსიეს თამაშების ადაპტაციებს, რაც ცუდი ნამდვილად არ არის. თუმცა ბევრი მათგანი ვერ ახერხებს ფილმებში იმ ატმოსფეროს გაცოცხლებას, რომელიც მოთამაშეებს თამაში ახსოვთ და ძალიან უყვართ. მესმის, რომ ფილმა აბსოლუტურად დამოუკიდებელი სამყარო უნდა შექმნას, მაგრამ თამაშის ადაპტაციებს ფიქრობ მაინც სჭირდება გარკვეული დეტალების უშუალოდ თამაშიდან აღება და ამის ძალიან კარგი მაგალითია მხედვარი სერიალი. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. გამიზიარეთ თქვენი მოსაზრებებით სონიკის ფილმთან დაკავშირებით.
მე კი დღეს ამით დაგემუშავებით. მადლობა რომ მიყურეთ დროებით.